ხორცილდებოდა ფსიქოლოგიური ზეწოლა, თან კატასტროფული ზეწოლა, ესეთი ფაქტი ჩვენ არ გვახსოვს. გასული 9 წლის განმავლობაში თუ ინვეს ახსოვს შემახსენოს ეგეთი ფაქტი, ხო მე პირად არ მახსენდება. ჩვენ გვახსოვს ქართული პოლიცია თუ და 3-4 თვის წინ, როდესაც ეს იყო სამაგალითო მთელი მსოფლიოსთვის და მაშინ რუსეთისთვისაც და ეს თავად რუსეთის მაშინდელმა პრემიერმა აღიარა, რომ უნდა ავიღოთ მაგალითი საქართველოსგან, ნუ გოიოს ჩვენ გვახსოვს. ჩვენ ყველა დღევანდელ პოლიციას სადაც ვირტუოზებს აწამებენ იმის გამო, რომ რაღაც ჩვენება მისცენ. ეხლა ეს რამდენად მისაღებია საზოგადოებისთვის, მე ვფიქრობ, რომ დღეს აი ეს ხალხის რაოდენობა უნდა იყოს ინდიკატორი იმისა, რომ ჩვენ ამას ვაპროტესტებთ. მე ვწუხარო დღეს აქ ვერ ხედავ სტუდენტებს, იმიტომ რომ მახსოვს ცნობილი ცოცხის კადრები, რომელშიც მეც ვიღები მონაწილეობას სხვათა შორის იმ საპროტესტო აქციებში და ვხედავ დღეს, ახლა მაინც ეს ცოცხი უნდა ფიგურირებდეს, რომ ადამიანი გაერთგავდა გაფხვა, ხო შეიძლება მე მოხდე იქ ბეჭდაკოჩაშვილს ამას თქვენ ან ნებისმიერი სხვა ადამიანი, მერტყა ყოველას გვაშორის. ხო უნდა ეს არის თითეული ადამიანის პირადი ღირსების საკითხი. პოლიცია უნდა ემსახურებოდეს ხალხს, ხალხის ნებას და არა კონკრეტულ პოლიტიკოსების ახირებებს. თქვენ ისიც რა ცოტა იქით რომ იცით ის ჩვეულებრივად საქართველოს ერთ-ერთი მოქალაქე, მაგრამ მე იმასთან დაკავშირებით მოვედი, რაც ინფორმაციაც გავიგე ტელევიზიით გუშინ. იმის თქმა მინდა, რომ 2012 წლის 1 ოქტომბრამდე საქართველო იყო ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა ევროპაში, მათ შორის ევროკავშირის წევრი ქვეყნების შორის ჩათვლითაც. და საქართველოში ყველა მოქალაქე თავს გზნობდა დაცულად და უსაფრთხოდ სახლში, სამსახურშიც, ქუჩაშიც და მათ შორის პოლიციის შენობაშიც, როცა უწევდა იქ რაღაცას მიზეზით მოხვედრა. ის რაც გუშინ გაჟღერდა, ეს არ ძალიან სამარცხვინო ფაქტი და აი სწორედ ის სტანდარტი უნდა დაიცვას ახლა უწყება, რომელიც იყო საქართველოში 2012 წლის 1 ოქტომბრამდე.